აღმოჩენილია ვაზის სრულიად ახალი ჯიში, მიგნებულია სრულიად ახალი ენა, ანუ ძალიან საინტერესო ექსპედიციის შესახებ მოგიყვებით შემდეგ სიუჟეტში, რომელიც ძალიან მონდომებულმა ჯგუფმა განახორციელა. ნინო შევარდაშვილს მოუსმინოთ. Დღეს 16 საათზე თიხმისა უნივერსიტეტო კამპუსის საკონფერენციო დარბაზში წიგნის სახელწოდებით სტუდენტური ექსპედიცია თურქეთში პრეზენტაცია შედგება. კრებულში 2013 წლის სექტემბერში თურქეთში ქართულ მეცნიერთა და სტუდენტთა ერთობლივი ექსპედიციის შედეგებია ასახული. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა გახლავთ თავისებური ანგარიში ექსპედიციისა, რომელიც შედგა თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების მიერ ცოდნის ფონდისა და რუსთავის ეროვნული ფონდის ხარდაჭერით დაფინანსებულ პროექტის ქართული ენა საზღვარგარეთ, ქართული და ლაზური დიალექტები თურქეთში, ირანსა და აზერბაიჯანში, აი ამ პროექტის ჩარჩოებში. გამოცემის პირველ ნაწილში წარმოდგენილია სამეცნიერო ნაშრომები, რომელიც ტაო-კლარჯეთის ქართული ძეგლების ისტორიას, არქიტექტურას და თანამედროვე მდგომარეობას აღწერს. მეორე ნაწილი ჩვენებურების მეტყველების სამსახურ სალექსიკონო მასალას მოიცავს. ექსპედიციის უმნიშვნელოვანესი ნაწილი იყო თურქეთში არსებული ქართული ძეგლების აღწერა, მათი ფოტო და ვიდეო მასალას ასახვა და ასევე იმ მდგომარეობის შესწავლა, რომელშიც ეს ძეგლები დღეს არიან. ამ პროცესის დროს ჩვენ აღმოაჩინეთ საკმაოდ ბევრი პრობლემა, უპირველეს ყოვლისა ქართული ძეგლების აღწერებასთან დაკავშირებით. თურქეთის მთავრობა ბოლო დროის განმავლობაში ახორციელებს ქართული ძეგლების რესტავრაციას, უპირველეს ყოვლისა აღსანიშნავი არის იშხანის რესტავრაცია, რის ფარგლებშიც დაიდგა საკმაოდ ბევრი სხვადასხვა ტიპის საინფორმაციო დაფები. საინფორმაციო დაფებზე არსებული ინფორმაცია, როგორც წესი, არ არის სრული, ის შეიცავს უზუსტოებებს და მათ შორის საკმაოდ ბევრ შეცდომასაც კი. ჩვენი ექსპედიციის ერთ-ერთი მიზანი იყო ამ შეცდომების ასახვა, რათა შემდგომში საქართველოს მთავრობამ მოახდინოს ამაზე შესაბამისი რეაგირება და თურქეთის მთავრობასთან ერთად გამოასწოროს ეს შეცდომები. ექსპედიციის ლინგვისტური ნაწილი მოიცავდა თურქეთში, ართვინის რეგიონში, კერძოდ კი ბორჩხის რაიონში მცხოვრები ქართველების მეტყველების ჩაწერას, ამ რაიონში მცხოვრები ლაზები საუბრობენ როგორც ლაზურად, ასე ქართულად, ასევე თურქულად. საათი ჩემი ბაბუა იტყო და ამ წინ ჩვენ ქართლაზეები საქართველოდან მოსული ვარ, აკბო იტყო და მოგწონდათ გურჯისტანი? რა ვაი არა, ადამიანების ქვეყანაში ქართული ენა შემონახულია უფრო უფრო სწავლობაში და შვილებს და შვილიშვილებს ნაკლებად ასწავლიან ქართულს, ასე ეს კრებულიც და ეს ლექსიკონი შეიძლება ასახავდეს ისე სიტყვებს, რომლებსაც მომავალში შეიძლება დაიკარგოს. წიგნის შეძენა მსურველებს წიგნის მაღაზიებში შეეძლებათ. კრებულები ასევე დაურიგდება ბიბლიოთეკებს, ხოლო ნაწილი ტაო ქართველებს გადაეცემა საჩუქრად. Так вы, конечно, могли бы, но...